მაგრამ აი ეხლა ზოგად შეფასებაში რომ მითხათ რას ნიშნავს პარტიის გაერთიანება ანუ წარმოგიდგენიათ რომ ძველი სახით უნდა აღდგეს ოცნება კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს ვიდრე იყო 2012 წელს მე ასე ვიტყოდი ეს არის ძალიან ამბიციური გეგმა რომელიც პარტიის თავმჯდომარეს აქვს და ჩვენ ყველანი ერთხმად ვიზიარებთ ამ გეგმას მისი ამოცანად მისი მთავარი ასე ვთქვათ მიზანი და როგორც ჩვენი ასე ვთქვათ დაბრუნების მიზანი არის ის რომ ჩვენი პარტია გახდეს კიდევ უფრო ძლიერი ვიდრე იყო რომ ჩვენ ყველა ის დაპირება რომელიც მივეც მოსახლეობას პირნათლად შევასრულოთ და ვიყოთ აბსოლუტურად პირნათელი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის წინაშე მე7 წლის თავზე ძალიან გვიანი ხომ არ არის ხომ არ ფიქრობ არ არის გვიანი არასოდეს არ არის გვიანი ინგა მე მინდა ქრონოლოგიურად გავყვე უბრალოდ თელან პროცესს როგორ განვითარდა კი ბატონო ეს ის შემთხვევა როდესაც თქვენი